მოჭიდავეები დააკავეს ხობში. პოლიციელებმა ახალგაზრდებს სიტყვიერი გაფრთხილება მისცეს, რამაც მათი გაღიზიანება გამოიწვია. ფიზიკურ დაპირისპირებას წინ უძღოდა სიტყვიერი შეურაცხყოფაც. დაკავებულთა შორისაა ქართულ რომაულ ჭიდაობაში მსოფლიო ჩემპიონი ნუგზარ ტურწუმია. ემა გოგოხია განაგზობს დეტალებზე საუბარს, გისმენთ ემა. კეთი, თქვენ ახლა კაცი ხედავთ ხობის პოლიციის სამმართველოს შენობას, სწორედ ამ ადგილიდან დაახლოებით 50 მეტრში მოხდა პოლიციელებზე თავდასხმა. წინასწარი ინფორმაციით არაფხიზელ მდგომარეობაში გადაადგილდებოდნენ სპორტსმენები ხობის ცენტრში. სწორედ პოლიციამ დარღვევით მანქანის გაჩერებასთან დაკავშირებით მისცა შენიშნა, რამაც ისინი გაღიზიანა და სწორედ სიტყვერის შელაპარაკების მოტივად ეს სახელდება. შემდეგ ეს შელაპარაკება ფიზიკურ დაპირისპირებამდე გადაიზარდა. შემთხვევის ადგილი პოლიციის სამმართველოდან ჩანდა და დამატებით ჯგუფის მისვლის შემდეგ მოხდა სპორტსმენების დაკავება. დაკავებულია 4 პირი, ორ მათგანზე სისხლის სამართლის საქმე 353 მუხლით არის აღძრული, ხოლო ორზე ადმინისტრაციული წესი. დაკავებულები ფოთის დროებით საგამოძიებო იზოლატორში იმყოფებიან და დღეს მოხდება მათთვის ბრალის გაცნობა. შემთხვევის ადგილზე პოლიცია, სადაც მივიდა ზუსტად დაპირისპირება დაახლოებით, ფიზიკური დაპირისპირება დაახლოებით 10 წუთის განმავლობაში მიმდინარეობდა. დაბადების დღეზე იყო ნუგზარი ასული, კვარაცხელიაც, ვარლამი, ესენი იყვნენ დაბადების დღეზე ბიელოში მისული. მე რა მოხდა? ამას მე ვერც გეტყვი და ვერც აგიხსნით. მე არში იყვნენ? არც ერთი. ჩემი შვილი ყველა მიცის, თელმა ხომ იცის, რა ზდილობიანია, როგორია, რა ვიცი. მე რა უნდა გითხრა დედამ, რატო უნდა შევაქო შვილს? კითხეთ სხვა. ვიც რაც კამერამ დააფიქსირა, იქ ყველაფერი ჩაიწერეს და ჩაწერილია და ყველაფერი გაიმასა. აი თქვენ რა ინფორმაცია გქონთ, რა მოხდა? აქედან წავიდნენ ხო? როგორც აქედან არ წასულა. სად იყვნენ? რა ვაკითხარით? მე გავიგე ბოლოს ყველაფერი. მე არ ვიცი რა იყო, დაბადებული იყო, რა იყო, არ ვიცი. ნუგოს სტუმრები იყვნენ ეს ბიჭები? ნუგოს მაგასი ეს მოჭიდავი ემაგი ერთი ყანასკელი და მეორე ყანასკელი ეს მაგასი. რა გაიგეთ? ბაფილი რაღაც ჯუბი მოხდა პოლიციელებთან. და ნაცემ მე პოლიციელი. და კამერები არის თქვენთან? კი. გადაღებულია? კი. პოლიცია იყო აქ ადგილზე მოსული, ამოიღეს? არა მოვიღეთ? კი, მაგრამ მე ლაგი უშავი ორი ყავით ვი ჩამოვიდა. მაგრამ იცით რა კამერებიდან ამ გავიგე. რა არის მამუკა და რას მოხდა ეს დაკავება? იქნებ მითხრა. მიბზანდი, მიბზანდი. პოლიციები არ პოლიცი, მე არ ვიცი, იქ მიდით და მიბზანდით, გაიგებთ ყველაფერს გასულ. თქვენ არ შეგეთყობინეს რა გახდა მოტივი ჩემი? არ ვიცი. ვერაფერს არ გეთყვი და პრესენს მიმართე ძალიან ხოლმე რა. ბოდიშკი. 4-ვე სპორტსმენი არის ვინც დააკავეთ? ვერაფერს არ გეთყვი თქვენ ხალხო ხოლმე. რესტენს იმართა და გეტყვია გიბოს. ხომ ზღანილი პირიცემეს პოლიციის შენობიდან 30 მეტრში. მოადგილე. მოადგილე. მოადგილე ცემეს. მეორე მოადგილე. მეორე მოადგილე. მეორე მოადგილე. თქვენ რა რეაქცია გაქვთ ამასთან დაკავშირებით? პრესენს მიმართეთ რა ძალიან. მე ჩემი შეფასებამდე ჩემს შევინახოთ. მეთან კომენტარს არ ვიძლევი, მიმართეთ პრესენს. ხობის ცენტრში პოლიციელების თავდასხმის ფაქტთან დაკავშირებით დაკავებულები ფოთის იზოლატორში ბრალი წადგენას ელოდებიან. შესაძლოა მათი სასამართლო პროცესი დღესვე ჩატარდეს. სისხლის სამართლის საქმე ორ მათგანზე 353 მუხლით მიმდინარეობს, ხოლო ორზე ადმინისტრაციული კოდექსის წესით, როგორც გითხარით, ისინი სავარაუდოდ არაფხიზელ მდგომარეობაში იმყოფებოდნენ. ემა გოგოხია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჯანდაცვის სამინისტრო